Flow Flow Fest-ის პირველი ბეტლისთვის შევქმნათ ხმაური! პირველი რაუნდი MC ჩემგან ხელმარცხნივ! ხელი მტარი, გადმომედო მისი flow, მისი ბარი. ჩვენი საუბარი, ჩვენი საქმე არის. შენი კომენტარი ჩემს მხრეს ყურძება ბანტი. გაწია, წირა, სიღწვი, იწვი, იტყვი, გრინტი, არ დაძრახარ ფინთი. ფითი ირთვება და ფინტი შეგისრულებ იზი. შენ ვერ უმკურნალებ ვერავის, შენ არ ხარ დოქტორი, ხარ დოკუმენტი, ხელმოწერით პოზიმენტი, მონუმენტი, რუსთავის ცენტრში დადგმული რაღაც ძეგლი, დაკაქრები, დაგაბრუნება, კაპელას გელოდება, გარაჟები, მეროჟები, არ გაგიხარდეს აქ მე რო ხვდები, შენი ნათებაა ლამპა, ჩემი ქსენონები, ზებრაზე ვსრიალებ და გჭირდება ხელჯოხები, კეპი კი არ გევასება, შენ უბრალოდ მელოდები მთელი ტექსტი ფილმებზე და ეგონა რო რაშავდა, ეგ მკურნალი ჭირდება, რადგან თავად აშავდა, რამე ფილმებს დაგუგლავო, რად მინდაო დახარჯვა, ეს ბეტლი შავი კარკასი და აქ უნდა დაგაჯვა, სომეხი ტაქსისტის ვიძე აღარ მოუჭირო, ჩემი მაგრატელი შენ ქაღალდს სრემლებით იტირო, ბიგინო არ არის ჩემი სტილი, ანატო ვიყვირო, იხილო ნამდვილი კლასიკი ხო ხელზე ილიხინო, ალესილიდანა დღეს ვერ გადარჩება წიქარა, კომბლემ ჯოხი გამოთალა, ამან ვერსად იხმარა, თან გონია რომ აჯობებ შენ ხარ ბიჭო სიზმარა და ბედის მაძებარი კაცი დღეს დაგრჩება იარა, ბევრი იარა თუ ისევ ცოტა იარა, ბედმა მემარგუნა არსენალი სავსე იარაღი, მაგრამ დღეს ვარ პესეჟე და ვიგებ თასი ჩემი არის, გოჩეტევა ცადა, მაგრამ ბიჭო დაგშაღია კარი, მივასუხე დოქტორ შენთვის კომისარი დარია, ანაც თუ გაქვს იმის ძალა რომ ჩაბერო გასკდეს, ორი შავი ერთ ოთახში შენთვის ბიჭო ბნელია და წყალქვეშ ღურავინი ან კი თუ რამდენღაც გაძლევს, შენ თუ ეძებ ნამდვილ ჰიპ-ჰოპს აქ ვარ ჩემო ძამია, ჩემი ფლოუ ერთს მოაღვევს სუნელსა რომ მაგია, მე ვარ ამ პროექტის მეფე ჩემი სვლები მატია და ეს მაიკი ერთ შეხვდება ხელით გასატანია, არ ხარ გადაფურთხებული შენ ხარ პელეს მოჯმული, კარგად გაბაფ მარიანას მული კანალიზაციის ნინძობა სულს გევასება კუნი, ხო და აქ სუნი გაიწიე ამერევა გული, კრაუდი დამიგებ არ გიყადრებ თავზე სენი დავრები, ოფენზე ჩემს გამოჩაქრა შუქი ერთი ვარ ძმები, ჩემი პანჩი მძიმე განუ ანუ ვერ უძლებს ყვები, თითქოს კაცის მეგობარი ვარ და დავმარხო ძვლები, შემოვედი ცეკვავ dance floor, გავხეთ ეს მაიკია თითქოს მენტოლ, ავირჩიე ჩემიდან მინდა მე რენდომ, შენ ხარ პოზერი და როგორ უნდა გენდონ? ისეთი ბითი გააზრო კვაზიმოდოს გაუსწორდა კუზი, შენი ფლოუ შვიდი ყვავით დადაგიდე ტუზი, ძნერი წამით გამოძღა და აქ მოფრინდა წლუზი, სად წაიღე ეკლეობა მწვანე სუპერ რეი ტუზი. პირველი რაუნდი MC ჩემგან ხელმარჯვნივ! ოკეი. ყურადღება ბიტზე არის აკაპელა MC ლირიკული ასასინი მევასება სტელსი სრული პიზდაცი თუ თესლი მაქვს ვერსი და rest in peace bitch აქ ჯორჯი with bestie. ვერავინ ვერ მომიძებნე ნუ თუ კადეს მეტი ქართველი პიმპლეტი რადგან ცხოვრებით ხარ პედი. ვოთხა შენი ბედი ვისთან ჩაგენიშნა ბეტლი კუას გამოცხადებული 9011 ბარი არის მტარი მიჩიტები სამი ტარი ჩემი სეტაპი და პანჩი როგორც თომპსონი და კარი. სისხლიანი ფლოუ გადავჭერი კაპილარი ჩემი დებიუტი შოუ შენი ფასი არის ლარი ბევრი იყო შენნაირი ყველა მისა შავაბარი. მე ვარ ვეფხისტყაოსანი ბევრი ბოლში გავამწარე. მე ვარ კრუელა დევილი ამას თავი გავაცალე. მე ვარ ექსკურსიის მძღოლი ახლა კლასში ჩავატარე. ია რა გინდა შვილი ტაჰას მამი და შვილი არ გაქ ბარი და სტილი უნდა დაგეტო პირი. მე მაქვს თავი დაცდილი როგორ ვაკეთო კილი სანამ უაზროდ ხვირი ვიღაც უნიჭოს სირი. რაღაც ტყუი ვაფშე ვიხარ რა გინდა ბაცზე რა ტატუი ვიღაც ვირთხა გვაჟდება თავზე. ბარმენი ვიდავალაგე ბიტები ბარზე ბენთენი ვითამურჩხულებს დავიხვევ კლავზე. ია ვერ გავიგე ნაცნობობით მოთრეული მომღერალი რას პირდება ან და ვაფშე რითი მემუქრება. კარიერის დებიუტზე პირდაპირ ფინალზე ხარ BDM-ის ბიჭებისთვის არის შეფურთხება. სულ იქნები მოწყალებით მოპანილი მათ ხო არის ცოტა მწარე რეალობა უნდა შეგუება. ნეტა როდის გადმოვიდა რეპში მარკუს მეტრეველი აქ რო დგას და მისი ჭკუით პანჩებს მეუბნება. ყველა მიმეორებს კადე ის ტიპია ტაჰას რო ტრეკებში ბექებზე ედგა. იმდენ კაცს ახსოვ ხარ უბრალოდ ბექად რო თავიდან მეგონა სახელად გერქვა. ვინც ახალი ვარ ვიფიქრე წავაგე ვიფიქრე ეს ბიჭი სალტო ეშვება. მერე მოვისმინე კადე საიფერი მოვუგე ისეთი ყლეობა რეპა. მე თვალებს ავუხელ ყველას ვინც აქამდე ვერ მიხვდა მამიკოს მოქონდა შინდრა. და ამას არ ვიზამ კეთილი ტექსტებით მე მომაქვს ტკივილი ტენსეი შინდრა. ვინც ჩემთან ჭიდილი აიღო მისი ად ბოლოში ყოველმა იჰარა კირა. მიიღო სელი მან ვინ წერა ლაითად მისას ვერ მიიღებს დებილი კირა. ისევ უკან დაიმალე აღარ გამიპიკო შენი ჩემთან გამოჩენა უკვე არის ნიტო. ბოლო. ბოლოსაკენ ერთი რაღაც გაიხსენე დიტო. თვითონ ჩემი დაბადება პანჩლაინი იყო რაუნდი. როგორ მოგვწონს? მეორე რაუნდი MC ჩემგან ხელმარცხნივ. საბანს ვაფარებ დღეს საბანს დაგავაცლი ქედს ან ბანანს სანამ უჭერ შენ მაგანას შენი პირი წამოს ხალხს არახს მარახს გამოგიცლი და იმღერებ ბანა-ბანას დაიცნობდეთ ყველა საბანს ყლეს იბარავს ტრაკში მალავს საერთოდ თუ იცი მიკროფონი როგორ დაიკავო ბიტბოქს მიაწვე და ეს უკან გაითხარო ავიდა და ეს დაჯმა აიტანო გიყრი ნაკელს ფეხთან იქნებ ცოტა ტანი აიყარო ანას გაიფურჩქნა ნაყოფი გამოიტანო გამოსვლამდე ჯობდა ბიჭო სადმე გაგეშალა ტარო სიმინდის ღერო ხარ ჰიბრიდული მოგატეხო ტარო შარო საიდან მოდიხარ შაროთ არა დაგიხარ ხო მე დაგაქმებ კრაკას და იტყვი ან მოკვდა დილით ერთი ქილით ვიწყებ და ვაგრძელებ მომავალზე ფიქრით ჩემი სქილით ვაკვირვებ ამ კრაუდს და ვატარებ ჯიმით თუ წვიმა ხარ ასასვლელება ის ბევრს ვაშინებ ყინვით რიკოშეტი ჩემი სიტყვა ვისვრია გეხვდება თავში კარში წარა ვინ გაყენებს მიდი ბურთი მოიტანე ბავში ბარი ბარში შენი ფანჯი კელვინ ჯარჯი სახლში ახალ წელს მე მოგილოცავ და წაგიყვან ბაღში დადექი მუხლებზე და სარკეში ჩაიხედე წაიმღერე თუ გაქვს ფლოუ შოუ დადგი გაიბერე ბოღმისგან და მერე წერე როგორ გარიგებ და მელე შენი ხელმომხდარი სხვა და თოკი მალტის როგორც ხელე შენ ხაფაკიძი საჭირო არა კაცი ოთახია მოდაცვლი ამ ნოტაზე თან აღმოჩნდები კომაში ჩემ ბიჭო შენ რა გინდა სპონსორს ვუგებ ყომარში და თუ დამჭირდა მაშინ სასწორს მოვატყუებ წონაში არ გაქვს საკუთარი ვნახოთ მისი ფლოუთი მოხვედი დღეს მზეს დავწერ და მერე ვხატავ მივიღებ პორტრეტს შენს გიტყვა მთენს ბევრს ეგონა მომიგებ და ეს მაგრამ ჩემს ხარ მარტვილელი მარტივად მოგიგებ მოგიღებ ბოლოს რა ეგონა რომ მოვიდა ჭკუა არ აქვს თებოროს შენ ხარ პირი მსხვერპლი ბეთლის თან ცდილობ რომ მოწოვო ეგ ადგილიც საცილენტებით შემოვღობო ნაიკი ჯობია პუმას აგიჭდები ფულებზე არავინ დაგიწერს ქულას და გილას და დოქტორი აბარებს სულას და ლიონ არაყი ამაგრებს ზომას საბაშვილო უნდა გაგამხილო აგიყვანო ხელში და ამ კლავზე დაგაძინო გამოგზარდო წრეში წაგიყვანო განადირო და ამ მეგრელების ხაფანგისგან ნაგარიდო ზოგ წითელი გიჟი მარტვილელი ავატირო შენ ხარ კამის ცუდი ხმა და მანდილი ხარ თვითონ ტრიო შინაგანი ორგანო ჩავხედავ რო ხარ შიგნაკრავი მთლების ბუნაგში აღმოჩნდა და გადამყავს ნავი კრავი კანით ყავი გავაცალო ამ გემზე თან გავიტანი მიწევს კაცი რო შევჭამო მე მგონი ვარ კანიბალი ვნახე ვიდეო სპონსორებს ითხოვს მოდი კიდეო სიმაღლიდან ვარდები და დაგვიჭირეთ კიბეო გონია რომ მან გაქაჩა სფერო ზურგი ბზიდეო შეზღუდული უნარი გაქვს საბა მიდი ვიდეო ისე მე ეს წილი ფეხზეც კი არა უშვი აფრები და მკიდია შენი ნაამბობი რაღაც ღაფრები სტრესი მოგერევა და ბომჟი ვიც სადღაც დათვრები ეს რა დრო დადგა მთაწმინდაზე შენთან ერთად მაღლდები აქ მოსვლამდე ნახავდი თუ რამხელა ანძა ისე არ ქნა აგიყვანო დაზე ჩამოგაცვა რა რეაქციებს ცდილობ თითქოს გაგეგება რაცხა დაცხა ბიძე ვიძე გეიხარ და სახეზე და გასხა. ეწამი. მეორე რაუნდი MC ჩემგან ხელმარჯვნივ. იო, ვიცოდი რომ აკაპელებს გამიძრევდი და მეგონა რომ ტაჰა ლაინებს დაგაწევდა, მაგრამ ახლა მოგისმინე და ვიცი რომ ტაჰა ამ ყლეობას არ დაწერდა და ჩართე ზიკი. ცოტა ახლოს მიკროფონი. ოკეი, დავაი. ამ რაუნდში ყველა სიტყვას დავკვირდი აზრიანად, იმიტომ რომ აკაპელა ლაინების დროა. კადე თუა კორლეონე გადავუვლი ბრაზიანად, მომაკვდავი ჭიანჭველა აქეთ სუპერნოვა. პირველი რაუნდის მერე აჯობებდა დაგეძინა, იმიტომ რომ ახლა მართლა ბუგიმენი მოვა. ვატრიალე, ვატრიალე, ნაპას ნაპას გავატარე, შენც ხო იცი ეს ბაზარი საით მიდის გოა. უეჭველათა ყველაზე უცნაური გოუთი, დემონური მოუდი ამ დებილური ფლოუთი. შენაირთან საღადაოდ გამოვედი ლოუქი, კადე არის პოლ ვოკერი მოუწია როუსტი. შენ იცი რომ ცარიელი ფლოუები მძულს, ქვეყანაში ოთხი კაცი აწვება თრუსს. ფანტასტიკურ ოთხეულში შეტენვა გსურს, დამანახე რიდი როცა დოქტორი დუმს. ია, წინა ბედზე აგვიხსენი რა იკადრე კადე, ტაჰას უკან ჯეი-ჯეის ხელი რომ მიადე, ნათესავი შეარცხვინე ჩმორი ხოდი დადე, სანამ ვინმე შეეხები წინ დადგომა ცადე, თვალი თვალში გაუსწორე თუ მოგინდა ქაჩვა, მეტი ტვინი ამუშავე და ნაკლები მაჯა, რატის ბარში მოგიწია მაგის გამო დაშა, ვეღარაფერს დავამატებ პინომ ისე გაჯვა, შენ ის. სტილი უკვე ვნახე ფრისტაილი როცა იყო მაგის მერე არაფერი აღარ არის საბაზრო. რატის ბარში რო ვიყავით მეტსახელად ფუნთუშიე მოვიდა და შენზე მეტი ფრისტაილი გააზრო. ანიმეზე პანჩი ბიტზე მინდა შევაწვინო ჩემთვის წერი მწერალი ხარ ხო და დამიძახე შილო. იარაღი მე ვარ განამიწევს მოგიშვირო ისეც გაკონტროლებს სუფთად როგორც ნაგის ეიშირო. რინგზე შემიშვირო სკილი და განახო შნირო არავისი არასწორებს უნდა გავაშალა შილო. ჰიპ-ჰოპი და ტახტზე სწორი მეფე დავაჯინო სხვა დონით რო ჩავანაცვლო თქვენი ალ პაჩინო. გარითმე თავში და სახლში და ბავშვი და ტრაკში და ცაში და მთავრდება ბიტი. შითი რაც იწყება შითი რაც მთავრდება ბოლოშიც ყოველთვის იქნება შითი. კადე თუ მაჯერებს რომ არის იტაჩი არავინ არ არის აქ მაგის შიტი. ავდივარ მაღლა და ყლეები მღერიან PVP გახადეს მშვიდობის ხიდი. დებიუტი ჩემი რეპში მოვედი და ვრჩები ხო და სათაფლია გაიჩისა ჩემი ნაბიჯები. იურმალა MC ხარ და ვეღარ შეიცვლები ხვდები მე უფრო შორს ვიხედები ვიდრე ჯეიმს ვები. თქვენზე ვიქრინჯებით და რაც სვეტში ვიტანჯებით და მე დარტყმას ვიტანჯებით როცა ბიტზე იგაჯებით. ჩემი უნის მაყუთი ვიტყვილად იხარჯებით როცა ვაფშე არ სვამ ტღვილოს მაგრამ პარაგრაფში ჯდებით. გეგონა რო არ შემეძლო მებითებზე ბაზარი და გაჩვენე რო ეს ყოფილა სულ ელური დოგმა. დაგილოცავ დღეიდან ხარ შენ პირველი კონკურენტი ფლოუს ბითებზე რომ მოიჭიმა დოგმა რაუნდ. მესამე რაუნდებისთვის შევქმნათ ხმაური! მესამე რაუნდი MC ჩემგან ხელმარცხნივ! დოკიდო რა იყო დოკიდო რა იყო ყველა დოკიდო რა იყო. ვიცოდი იბაზრებდი ვისზე, რაზე, განზე და კი არ გირჩევ ხაზზე მე და დაადუარდ ერთად ბანზე გაზზე ფეხი მუდამ მაღალ ბარზე შური გაქვს თვალებში ბარებში სიყალბე ბრუტალი კაცი ხარ გეტყობა სინაზე ვიდექი სცენაზე ვისროდი მწვერვალზე გაგიყრიმავ თულს და დაკიდებ სინაზე პატარა დოკიდა პატარა მთაწმინდა პატარა ჭუჭუა კვიცეტით ხელს კიდევ თან აწვალებს სასტიკად აწამებს ბარბერთან ატარებს ნანეშრის თემს დიში რაიმედან მოლაპარაკე ღლე გამოგზავნა მთაწმინდაზე ბეთლიო და ეგრევე გამოქანდა ამონათა ჯიუნასთან ნაწერები გამოფანტა 5 წელი იშრომა და ერთი ბეწვით გამოხატა. შენი შედარება დადგმულია დრამა. ჩემ ტრეკებზე სინათლეა სახეში შამა. შამანური ჯადოქრობა თუ კი მიმიზი და შარმა შარა გამინათა წყურვალი ვარ ამან კიდე ჭამა. მელე არის კახელი და შენ ხარ ისვირი. ღამეები გაგითეთ და ვიცი დაგიფრთხა ძილი. შენ არ იცი ტრეკის წერა ბიჭო მოგიტან ბითი და სტუმარი თუ გაგილახეს ამით რატო ხარ მშვიდი? არა გაქვს ფლოუ, არა გაქვს შოუ, არა გაქვს ტრეკი და აღარც დადო. ბეთლამდე ვითვლიდი მოვიდა დრო. მთაწმინდის მთვარეზეა გაკნავლო. ეს თვე ამის დასასრული ამის მერე ვეღარ ივლიჩავ. მაზლოზე და ვაზელინით ჩავაჭირე მაზლოზე და ვაზელინით ტრაკში მიდი შენი საქმე წასულია ჯოკერი ვით გადებ ღიმილ ბითია გვარი დავაძლევ ხაზს ვაკალი ტემბრი და მოგიყვან გოლს წრიპინებ შენ ბაზარს და ვადებ ფანს რომ ბაუნსი ისმოდეს ნაწერში გოლს არ ყრიდე რამე ქნა წახვიდე ტარხუნის ლიმონადს ნაღებში გაცვლიდე გაფრინდე ოცნებას კაცი არ მოუკლავს მოუწყნავს გირჩევ რომ სიღრმეს არ გახვიდე. სიმფონიურია ძმას უბექები და ვუდე ავუღე ალღო და ათასობით კაცი ვაბაუნსე შენი ოცნება ვარ ტანკი და რომ მომბაძო და გძულდეს უსუ მაგრად ერთმანეთს ხარ ნაბოძ არ იყო და გშურდეს ამბანი საწერად ვისწავლო შენ გინდა იმისთვის ასო რო იხარო იხარო ჯავრი და იბანო მიბაძო პელეს და ფეხებზე სოკო გაიხარო. სურობითები აკეთო ვერ გახდები საბაშა სულ ხაზაბას პატივს არსემ დახანაშა ნატაშა აქ მოხვედი რო გიხმარო იცი მე ვარ ერთგული მაგრამ გოგო მნება მოსა დღეს დაგიშვა მოტმული. ვარ სტეინჯიო მოკლე ფორმას ნუ იცმევ შენ უფრო ხარ სტრეიჯი დახმარებაში გაიცევ. დახმარება დაგჭირდება ახლოს თუ კი მოიწევ და ხელის კი არა ბიჭო მოკლე სახის გაგიხევ. გადარჩი არსებობს მარველი წიგნები ნაწერი ნატიფი ფაქტები გაჩერდი არა გაქვს საქმელი ფილმები დააწყვე ბათლები ხუძა გაქვს ქუჩაში ახტები ახტი დახტი დოქტორ გახდი როგორ ხარ შენ ასე კარგი საყვარელი ლოყები გაქვს მგონი ცოტა შემიყვარდი შევიტან ცვლილებას გაყოლებ დინებას ტრეკების სუფთა არ ვაქცევ გინებას მძივებად დავკინძავ შენაირ სირებს და ვაბაზრებ ქირა ხარ დღიური ბინებად. მესამე რაუნდი MC ჩემგან ხელმარჯვნივ! ჩაო რაღაც მომრჩევ. პირველად ამ ბითის დედა შევეცი და მერე გესალმება ტოკი. მე მგონი მეპინო იმდენად მაფასებს ეგონა ვიყავი ისე ფროქი. კიდია კადე თუ ყლესავით მიყურებს ხო და ამუღამებთ კრაუჩი ზოგი. რომ ბითის ინსპირაციაა ჰელიკოპტერი და დღეიდან გახდები კობი. ია მე თუ რამეს გავაკეთებ იმიტომ რომ ყველა ჩემი ოპონენტი მინდა გავიარო. გამოხვედი იმისთვის რომ კარიერა აპიარო, Facebook-ზე ფოტოები გადააზიარო. ყველაფერი. არაფერი ზღაპარია, არაფერი გაბადია, ჩალაკი არ გაბარია, რამე ავიარო. ლაინები ნაგავია, ეგ ბარები სად არიან, მთავარია ოპონენტი უნდა აზიანო. ცხადია რომ ჰაიპისთვის გამოსული გოიმი ხარ, გამარჯვება გახადია უნდა აღიარო. შემოვიდა ექიმი და მოვიშორე ბაქტერია, არ გამოვა ჩემი სფერო და ანაგვიანო. აი ეს საქმე არ გიშველის, არია ვაზაგორების ამეყანია ხარ, მე ვაპირებ გავანა თუ არა რატო გაიჩიტე ასე საიგავარაკო, როც გამოგის წესიერად დაილაპარაკო. PVP-ს მიმწერე გართობა მომინდა და ვაიმედ მოსე გააძრე კოა. Underground-შიც კი არასდროს მიცდია ვინმესთან ბითებზე მქონოდა ბრძოლა. კოა მიპასუხა ცოტა ივარჯიშე, ეგეთი ტიპების ჯერიც ხომ მოვა. კადე სულ ბიტზეა და მაინც მომიგდეს იციან მაგარი დებილი როა. არსად არ წასულა ეს აკაპელები ბითებზეც გამომდის პანჩების შენება. რაუნდში სიმღერის შეტენვა არასდროს იქნება ნამდვილი შეტევა. აქ ყველას ეგო აქვს მოზრდული თავი თუ გონია რეპერებს ერევა. ნამდვილი ჩემპია მოსული თავები დახარეთ ესტრადის წყლებმა. აქ ბევრი MC თუ განვითარდა, სქილები გაიზარდა და კადე რო დაიბადა, ადგილი გაინახდა და მერე რა, შენი ერთადერთი მიღწევა იქნება ოდესღაც ბედში რო ჩანიშნე ჩემთან. დებილო იკითხე ჩვენ შორის კრაუდი ვის უფრო ახსენებს ტაჰასთან ერთად რა ენაღლება საიფერს ბაზრო გაენადაება სპოტს ხელი დაადო კატეს იხდება უნიჭო ტიპების ეგოთი კვება იმენა ბითებზე კატების ყეფა. მე ვაფშე არ შევცვლი ფლოუს და შენთან შედარებით მაინც გამოვშდები ფაქი, რადგანაც მე მინდა ვატრიო მეტოქე შენ გინდა ნაშებმა აქნიონ ტრაკი. შენ ერთი კეთილი ბიჭი ხარ იმენა რბილი ხარ რუსული მიახის ნაკი. მეგრელო მიაგი ცოტათი მიადგი მიყავი ლაინებს ეს არის დრაგი. მე არ გამომივა ასე მარა და განახებ ასე როგორც ჩემი კატე შევაფასებ მე მაგიდას შენი ეგო ცოტა გავაბრაზე გაგიმაზე ყველა შენი ბანძი წარმოდგენა თავზე მაგრა გაითარსე ბეთლი რო შემოგთავაზე განა მადი ფქენი გავიარე და გაწერე ქვაზე შეანელე ვერსი გარჩიე ბარი ბარზე ხო და დამებაზრე მაშინ როცა გააკეთებ ასე რაუნდი. ეს არის მარტო? პირველ რიგში ორივე არტისტს ძალიან დიდი მადლობა ამ ნაბიჯისთვის, იმისთვის რომ გვენდეთ და ამდენ ადამიანს მოასმენინეთ თქვენი შემოქმედება, გვაჩუქეთ ესეთი მაგარი ბეტლი. მეგობრებო, კიდევ ერთხელ ძალიან გთხოვთ, დამიჯეროთ. შეიძლება მე ძალიან ცოტათი, მაგრამ ოდნავ მეტი თქვენზე შეიძლება მესმოდეს. შეიძლება ისიც. და დამიჯერეთ ღია ცის ქვეშ, ახალ სივრცეში. პირველად ესე გამოსვლა, ამ ენერგიის დადება, ამ ვერსების დადება, ისე რომ არ დაკარგოს კრაუდი, არტისტმა ძალიან რთულია და მინდა ამისთვის ხმაურით შევქნათ ორივე არტისტისთვის. ამ კეთილი სიტყვების შემდეგ ეხლა ცოტა ბოროტობას გაგაკეთებინებთ. მე ვიტყვი MC-ს ხელმარცხნივ, MC-ს ხელმარჯვნივ და თქვენ ამით არაფერი არ წყდება, ეს უბრალოდ თქვენი ემოციები რო აჩუქოთ არტისტებს, რომ მიხვდნენ თუ რამდენი გულშემატკივარი ყავთ. გზად ვართ? ოკეი. მაშინ ესე. MC ჩემგან ხელმარცხნივ! MC ჩემგან ხელმარჯვნივ! ეი იოუ! კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა ამ ყველაფრისთვის. ერთმანეთისთვის შევქნათ ხმაური!